ახლო აღმოსავლეთში გამწვავებულმა სამხედრო ვითარებამ პირდაპირი გავლენა მოახდინა გლობალურ ავიამიმოსვლაზე. რამდენიმე ქვეყანაში საჰაერო სივრცე დროები დახურულია. საერთაშორისო რეისები კი გაუქმებულია ან შეცვლილი მარშრუტით სრულდება. ამ ფონზე ყოველდღიურად იცვლება ტურისტული გეგმები, ნაწილი მგზავრებისა ქალაქებში ერთჩარჩენილი, ნაწილი კი ალტერნატიულ მარშრუტებს ეძებს. როგორ აისახა არსებული ვითარება ქართულ ტურისტულ ბაზარზე, რა გამოწვევის წინაშეა ბიზნესი და როგორ რეაგირებს სექტორი. სწრაფად ცვალებად გარემოზე თემაზე ვრცლა ტურისტული კომპანია Travelfy-ის ხელმძღვანელთან გიორგი მელიქიშვილთან ერთად ვისაუბრეთ. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. საკმაოდ რთული ვითარება, განსაკუთრებით წლის ეს პერიოდი, როდესაც იგივე არაბული ქვეყნები, მათ შორის გამყვანი ტურიზმის მომუშავე კომპანიების ერთ-ერთი საინტერესო მიმართულება. როგორი სურათი გვაქვთ ამ მოცემულობით, რა ვითარება გაქვთ და აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენად მოახერხეთ იმ ტურისტების დაუშვათ სამშობლოში დაბრუნება ან როდის ბრუნდებიან, რომლებიც თქვენი მეშვეობით წავიდნენ ამ ქვეყნებში. მაყურებლისთვის განმარტავ, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრომ და სახელმწიფომ უკვე იზრუნა, რომ ოფიციალურად დაინიშნა რეისები, რომელიც მეზობელი ქვეყნებიდან იგივე დუბაიში ჩარჩენილ საქართველოს მოქალაქეებს და ტურისტებს ჩამოიყვანს საქართველოში. გამთენისას შესრულდება პირველი რეისები. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ზოგადი ფონი რომ თქვათ ცოტაოდენი პანიკა არსებობს, რა თქმა უნდა, ადამიანები, რომლებიც შორ მიმართულებებზე, დუბაი, შარჟას, იგივე დოჰას გავლით იყვნენ წასული ტროპიკულ მიმართულებებზე თუ არატროპიკულ მიმართულებებზე, ისინი ან იქ სადაც წავიდნენ, იქ არიან ჩარჩენილები და უკან ვერ მოდიან, ან თვითონ ამ კონკრეტულ ქალაქებში არიან ჩარჩენილები. თქვენ ბრძანეთ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ უკვე დაანონსა რამდენიმე რეისი, ხა ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით ის არის დღეს საღამოს 19 საათზე, 5 რისხში 19 საათზე ეს არის ომანიდან და საუდის არაბეთიდან არის ხვალ. ან იქაური დროით 19 საათზე იქაური დრო, კი. და კიდევ იყო საუდის არაბეთიდან 19 საათს უსწორად მახსოვს. ეს ის რეისები, რომელზეც მე ინფორმაცია მაქვს. რაც შეეხება სხვა რაიმე გზა საქართველოში დაბრუნებისას, იმ ადამიანებს ეხება ეს საკითხი, ვინც კონკრეტულად ემირატებში არიან და ყატარში არიან, ფიზიკურად ვერ დაბრუნდებიან კერძო რეისების გარეშე, იმიტომ რომ დახურული არის მიმოსვლა. გუშინ საღამოს დაანონსა ემირატებმა რამდენიმე რეისის შესრულება, რომ ნელ-ნელა შევასრულებთ რეისებს და ეს ეხება ყველაზე ადრე ჩარჩენილ ადამიანიდან უკნიდან მოყვებიან წინ, ვისაც მოუწევს და ისე შესრულდება ნელ-ნელა რეისები, თუმცა ეს მაინც არასტაბილური ინფორმაცია გამომდინარე იქიდან, რომ თუ პირობითად კიდევ რამე მოხდა ეს მუდმივად ხან ხსნიან, ხან კეტავენ ამ საჰაერო მიმოსვლას. რაც შეეხება იმ ადამიანებს, რომლებიც ჩაფრინდნენ პირობითად ტაილანდში ან ვიეტნამში ან ისეთ მიმართულებებს, სადაც სამოგზაუროდ კი ბატონო, ამ ჰაბების გავლით, ის ადამიანები ჯერ კიდევ იქ იმყოფებიან ან ამჯობინებენ იმას, რომ თავიანთი ხარჯით სხვა ქვეყნის გავლით დაბრუნდნენ საქართველოში, პირობითად თურქეთის გავლით ან ყაზახეთის გავლით ან რომელიმე ისეთი ქალაქის გავლით, სადაც საჰაერო სივრცე ღიაა და შეძლებენ სამშობლოში დაბრუნებას. თუმცა არიან ადამიანები, ვისაც მოცდაურჩევნია. რამდენად დიდი რაოდენობა ასეთი დღეს საქართველოს მოქალაქეა? კონკრეტული ციფრის თქმა მე გამიჭირდება ახლა. ჩემი კომპანიის მაგალითზე. ჩემი კომპანიის მაგალითზე რამდენიმე ათეული ადამიანი არის, თუმცა მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს ასეულობით ადამიანზე არ არის საუბარი, 1000-ზე მეტი არის და ბევრად მეტი ადამიანია, რომლებიც ან უშუალოდ იქ არიან ჩარჩენილები, სადაც ცხელი წერტილია, ან ისეთ ადგილებში, სადაც ჰაბის გავლით უწევდათ გამოფრენა. კი ბატონო, ანუ პრაქტიკულად ეს არის ის შემთხვევა, როდესაც მათ შორის დუბაის შემთხვევაში, როდესაც თითქოს ალბათ ერთ-ერთ ყველაზე სტაბილურ ქალაქს შეექმნა ამ სახის პრობლემა და შესაბამისად ეს პრობლემა გავრცელდა მერე უკვე ყველაფერზე. რამდენად გიძლიათ აი ასეთ სიტუაციაში დაუშვათ, ან რა გამოსავალს პოულობთ, ან როგორ გადაეწყობით, ან იმიტომ რომ კონფლიქტის სწრაფად დასრულების შემთხვევაშიც კი ეს რეგიონი ამ მასშტაბის უსაფრთხოებით აღარ იქნება ისე გამორჩეული, როგორც აქამდე იყო. რა თქმა უნდა, ეს რეპუტაციულ ზიანს აყენებს იმ მიმართულებებს, რომელსაც ხელშეუხებელი სტატუსი ჰქონდათ ადამიანების თვალში. საომალოდ გამიჭირდება ამ პროგნოზის გაკეთება, თუმცა ისიც მინდა აღვნიშნო, რომ იმ დარტყმებიდან გამომდინარე, რაც მიიღეს ამ მიმართულებებმა ძალიან კარგად იცავენ თავს, ესეც ნათლად გამოჩნდა. რაც შეეხება კოორდინაციას ადამიანებისას, რომლებიც იქ არიან ჩარჩენილი და ზოგადად რითივე ხმარებით, ან ჩვენ ან თავენ თავს როგორ ეხმარებიან, იგივე საკონსულოს თავაზობს მათ გამოსავლებს ადგილობრივი, იგივე თვითონ ემირატებმაც ადგილობრივ ჩარჩენილ ტურისტებს შესთავაზა, რომ საცხოვრებელი დაუფინანსოს და საცხოვრებლით უზრუნველყოს იმ პერიოდის განმავლობაში,
პერიოდითაც ისინი იქნებიან ჩარჩენილები ემირატებში. ყატარის მიმართულებებზე ადგილობრივმა ოპერატორებმა უზრუნველყოს ის, რომ სამ რიცხვამდე არიან ქართველები გაჩერებულები და პლუს 2 ღამე დაუმატეს. მეტნაკლებად ხელშეწყობა არის იმისთვის, რომ ადამიანებმა თავშესაფარი როგორც მინიმუმ იქონიონ და შემდეგ თუ ეს ყველაფერი დიდხანს გაგრძელდა, მე ძალიან გამიჭირდება იმ სიტუაციის დახატვა, რაც შეიძლება დადგეს, იმიტომ რომ მე ეჭვება, რომ უსასრულო დროით ან კომპანიებმა ან სახელმწიფომ აიღოს ამ ადამიანებზე პასუხისმგებლობა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი მალე დამთავრდება და შეძლებენ ადამიანები საქართველოში დაბრუნებას. მაქვს ასევე ინფორმაცია, რომ კერძო დანიშნული რეისებითაც მოდიან ადამიანები, ვისაც რა თქმა უნდა აქვს ამ საქართველოს ბიზნესმენმა ოფიციალურად დაანონსა, რომ ისინი მათი ქირავეს, მათ შორის ერთ-ერთი არის დამფუძნებელი და ამ გზით შეიძლება სხვა ადამიანებსაც შეძლებენ რომ გაუმართონ ხელი ადგილებით დარჩებათ ბორდზე და პირობითად შეძლებენ მეგობრების მისასალმებელია და ძალიან კარგი იქნება. კი ბატონო, თვითონ სურათი როგორია ასეთ შემთხვევაში გამყვან ტურიზმზე მომუშავე კომპანიებისთვის, აქ მხოლოდ არ არის ლაპარაკი არაბულ ქვეყნებზე, ან თუნდაც იმ ქვეყნებზე, რომელიც ასეთ დროს იგივე ტაილანდი, ბალი და შემდგომ არის პოპულარული ხოლმე, ხო? რეალურად ზოგადად უსაფრთხოების კუთხით ტურიზმი რამდენად კლავაც საინტერესო იქნება. აი ამ კუთხით რა მოლოდინები გაქვთ? მიუხედავად რომ ჯერ 4 დღეა გასული და ალბათ ძალიან რთულია ახლა საბოლოო დასკვნების და გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ ტენდენცია რა გაქვთ და რისკენ მიდიხართ, რას გიჩვენებთ არსებული სურათი? ესეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა ვცდილობთ ხოლმე რომ გადავიწყოთ უფრო უსაფრთხო მიმართულებების მხარეს. ამ შემთხვევაში ესეთი უსაფრთხო მიმართულებები დაბალი სეზონის გამო იმჩევიან, არის იქით აი პირობითად ევროპაში და ისეთი მიმართულებები, სადაც საომარი მოქმედებები არ მიდის და შორს არის საომარი მოქმედებებისგან, თუმცა რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდ დარტყმას გვაყენებს, ადამიანები შეშინებულები არიან, ცდილობენ რომ მოითმინონ, მოიცადონ, სანამ დასტაბილურდება სიტუაცია და შემდეგ იმოგზაურონ. ბოლო წლების მაგალითმა გვაჩვენა რომ ხშირად ყოფილა ესეთი არეულობა, ომის მცდელობა, ანტიდრონის ომი და დაახლოებით ერთნაირად რეაგირებს ბაზარი რა. დაახლოებით ჭირდებათ ხოლმე ერთი თვე ნახევარი რომ გაიაზრონ სიტუაცია და აელოდონ მოვლენათა განვითარებას და შემდეგ მიიღონ ხოლმე გადაწყვეტილება. ისეთი მიმართულებების შეძენისკენ, რომელიც შედარებით უფრო სტაბილურია და უფრო მშვიდია სამოგზაუროდ. ბევრია გაუქმებული ჯავშანი? გაუქმებული ჯავშნები ჩვენზე არ არის დამოკიდებული სამწუხაროდ. ფორს-მაჟორის დროს ავიაკომპანიები თვითონ აუქმებენ ფრენებს და ამ შემთხვევაში ორი ვარიანტია, როდესაც აი მოხმარებელსაც მინდა რომ აუხსნან, რომ გაითვალისწინონ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როცა ადამიანი საკუთარი ინიციატივით აუქმებს ფრენას, იქ შეიძლება საჯარო სანქციები შეეხოს და საერთოდ დაკარგოს ფლენი თანხა და არავინ არ დაუბრუნოს თანხა. მეორე ვარიანტია, როდესაც საქმე ეხება ფორს-მაჟორს, რომელიც კომპანიისგან დამოუკიდებლად არის შექმნილი. ამ დროს ჯობია რომ მოიცადო, აი პირობითად თუ მიემგზავრებოდი სიტყვაზე დუბაის გავლით სადმე და დღეს ხვალზე გქონდა რეისი და ჯერ არ არის გაუქმებული ეს რეისი ოფიციალურად. ჯობია ამ დროს დაელოდონ ადამიანები და სტატუსი გაუქმებული მიენიჭოს ამ რეისს, რომ შემდეგ დაიბრუნოს ადამიანმა ეს თანხა უკან. სხვა შემთხვევაში თუ საკუთარი ნებით გააკეთებს ამ ყველაფერს დაკარგავს თანხას, თუ რაღაც კონკრეტული წესებით არ აქვს ბილეთი შეძენილი, რომელიც ითვალისწინებს თანხის უკან დაბრუნებას, რომელიც ძალიან იშვიათია. აქედან გამომდელი ურჩევ ყველას, რომ ასეთ ხვალზე, მაზე თუ რაღაცა ფრენა გაქვს შეძენილი, რომელიც სტატუსი ჯერ გაუქმებული არის, დაელოდეთ რომ გაუქმდეს და შემდეგ უკვე დაიბრუნოთ ამ თანხას უკან. სხვა შემთხვევაში ძალიან დიდი პრობლემა შეგექმნება. რა გავლენა იქონია მაგალითად ევროპულ მიმართულებებზე? იმის გათვალისწინებით მე რამდენიმე მოქალაქის გავიცი, მაგალითად კვიპროსთან დაკავშირებით იმის გათვალისწინებით, რომ ირანმა იქაც განახორციელა დარტყმები ამ შემთხვევაში უკვე ბრიტანულ ბაზაზე, თუმცა რეალურად ახლა ადამიანს რომელსაც მიდის პირობითად ასასვენებლად რთული არ მისაღებად რომ საკას თუნდაც შენგან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით, ბევრ 10 კილომეტრის დაშორებით იყოს კონკრეტული დარტყმები, ფსიქოლოგიურად ეს ძალიან მოქმედებს. მაგალითად ამ სიტუაციაში დანარჩენი მიმართულებით როგორი ტენდენცია? ადამიანები მოგმართავენ, რა თქმა უნდა, კითხვებით, რა შეიძლება მოხდეს, ამ წესებს და პირობებს ყველას უხსნით. ამ კვიპროსის შემთხვევაში ახლა ყველაზე დაბალი სეზონია, იქ დამსვენებელი ფაქტობრივად არავინ არ არის და შესაბამისად ყველაზე ნაკლები კითხვა ამასთან დაკავშირებით შეიძლება მოვიდეს ჩვენამდე. თუმცა არის მიმართულებები, სადაც უბრალოდ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში და ქალაქებში მიემგზავრებიან ადამიანები და გვისმავენ კითხვებს ძირითადად წესების და გაუქმების პირობების შესახებ ვაიდა რაღაც მოხდეს, რომ მათ ეს ყველაფერი იცოდნენ, თუმცა გაუქმებაზე ესე დიდად იქით ამ ხარეს არავის არ მოუმართავს. თვითონ აი ამ წლების 2025 წელი ძალიან კარგი წელი იყო ტურისტული ინდუსტრიისთვის. შიდა დავუშვათ
შიდა ტურიზმზე მაქვს საუბარი, ქვეყნის შიგნით შემავალ ტურიზმზე. რაც შეეხება გარე მიმართულებით მომუშავე ტურისტული კომპანიების ასეთივე საინტერესო და აქტიური წელი იყო შემოსავლების კუთხით, როგორც დაუშვათ ამ მიმართულებით ის კომპანიები, რომლებიც საუბრობენ, რომ მათ შორის იგივე მძღოლი ტურისტები საქართველოს შემოყვანის კუთხით ძალიან აქტიური და დატვირთული წელი ჰქონდათ. შემოყვანაზე კომპეტენტური არ ვარ, ვერ გაგცემთ ამას დაზუსტებულ პასუხს, თუმცა გამყვან ტურიზმზე წლიდან წლამდე ვითარდება და იზარდება ნაკადები. გამომდინარე იქიდან, რომ პანდემიის შემდეგ ძალიან მაღალი ტემპით მიმდინარეობდა ზრდა და დაწევა იმ 2019 წლის მაქსიმუმზე, ვთვლი რომ ფაქტობრივად უკვე შესრულებულია ეგ-ეგმა და იზრდება ნაკადები. ინფორმაციული დოზითაც ახლა თვალსაზრისითაც ადამიანები ძალიან ბევრი ინფორმაციას იღებენ სოციალური ქსელებიდან, მოგზაურობების, სამოგზაურო რჩევების, იაფი ფრენების შესახებ, შესაბამისად ადამიანები ცდილობენ რომ რაც შეიძლება მეტი იმოგზაუროს და აქ ჩვენი წილიც საკმაოდ დიდი ხდება ხოლმე როგორც მომსახურე კომპანიას სამოგზაურო სფეროში და ვთვლი რომ 2025 წელი საკმაოდ ისეთი იყო და მოლოდინები აი ამ ფაქტორების გათვალისწინებით 2026 წელთან დაკავშირებით როგორ იგავ? კარგი რომ დაზუსტებით შემიძლია თქვა რომ ეს ყველაფერი დიდხანს გაგრძელდება, ჩავარდება, პირდაპირ გეტყვით რომ ჩავარდება სეზონი. ვიმედოვნებ რომ ძალიან მალე დამთავრდება. ეს ყველაფერი თუ მარტში საბოლოოდ დაკონსერვდა და დამთავრდა, აქვს პერიოდი აპრილი-მაისი იმისათვის რომ პრესეზონი შეხურდეს და შემდეგ კარგი სეზონი ჩატარდეს. თუმცა ეს ყველაფერი თუ ამაზე დიდხანს გაგრძელდება, ძალიან სავალალო შედეგებს მივიღებთ ერთ მაგალითს გეტყვით. მაგალითად ყატარში ყველანაირი ივენთი რაც კი იყო და ანონსებული სპორტული ყველანაირი გაუქმდა ერთის გარდა იმასაც ველოდებით რომ გაუქმდება. ეს არის ფინალისიმე არგენტინა ესპანეთის ყველაზე დიდი ფინალი. ასევე სპარსეთის ყურეში რაც კი ივენთები იყო დუბაიში და მეზობელ ქვეყნებშიც კონცერტები ყველაფერი უქმდება ერთი მეორეს მიყოლებით. აქედან გამომდინარე ეს ისედაც დიდ ქაოსს იწვევს, იმიტომ რომ ხდება გადალაგება მარშრუტების, ივენთი კი გაუქმდა, მაგრამ პირობითად ეს კვირაში რომ აღდგეს ფრენები, იმ აღდგენილ ფრენებს აღარავინ აღარ გაუქმებს პირობითად მომხმარებას და მოუწევს უბრალოდ იმ ივენთის გარეშე ჩასვლა და დასვენება, რომელიც შეიძლება საერთოდ არ უნდოდეს. აქედან გამომდინარე ეს დიდ ქაოსს იწვევს, ადამიანების მოცდას იწვევს, უნდობლობას იწვევს კონკრეტული მიმართულებების მოგზაურობის მიმართ და იწყება ქაოსი და შესაბამისად ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე დამთავრდება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. გისურვებთ რა თქვენ საკუთარ თავსაც და ჩვენს ქვეყანასაც და მოქალაქეებს ყველას რომ რაც შეიძლება სწრაფად დასრულდეს, იმიტომ რომ ასე დროს ძალიან მნიშვნელოვანია ყველა კომპანიისთვის რაც შეიძლება დროულად აღმოიფხვრას მსგავსი კონფლიქტები, რომ ყველაფერს გარდა იმისა, რომ ეს ძალიან დიდ ადამიანურ ტრაგედიასთან არის დაკავშირებული ადამიანების სიკვდილთან, ეკონომიკურ თვალსაზრისით გლობალურადაც და ადგილობრივად ძალიან დიდი გავლენა აქვს. გიორგი მელიქიშვილი იყო ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერის სტუმარი.